ეს სამებით ჩემო მეგობრებო ტაროს არხის სტუმრებო ტაროს არხის გამომწერებო თქვენი მყოფები ტაროს არხზე რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა დღეს თქვენთვის მინდა გავშალოთ ტარო ასეთ თემაზე სიტუაცია რომელსაც ვერაფერს ვერ უხერხებთ ნახოთ აბა თქვენ პასუხი არ გაქვთ ნახოთ რა პასუხი ექნება თქვენთვის ტაროს. სიტუაცია, რომელსაც ვერაფერს ვერ უხერხებთ, თქვენთვის გაიშლება ოშოცენ ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, იყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისედაც გაჟღერდება ეს ინფორმაცია და ვისედაც რეზონირდება. სიტუაცია, რომელსაც ვერაფერს ვერ უხერხებთ. აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ოშოცენ ტარო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით და იყოთ სრულუფლებიანი წევრი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები, საჯარო ტარო საჯარო გაშლები. ვნახოთ როგორ ხედავს სიტუაცია, რომელსაც ვერაფერს ვერ უხერხებთ. პირველი ვარიანტი. ჯერ ვნახოთ ახლა. ახლა როგორ ხედავთ? ახლა როგორ ხედავთ ტარო? იმ სიტუაციას თქვენ და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა. როგორ ხედავთ? სიტუაციას, რომელსაც ვერ უხერხებთ ვერაფერს. თქვენ ინარჩუნებთ სიმშვიდეს, გაქვთ ეთყობა ეს ცოდნა, ეზოთერული ცოდნა. შემომქმედი, ეს არის პირველ წყარო, ის ენერგია. თქვენ იყენებთ აი იმ გამოცდილებებს, რა გამოცდილებებიც გაქვთ მიღებული ცხოვრებაში. ამ გამოცდილებებს თქვენ ღებულობთ, იყენებთ როგორც აი ცოდნა, როგორც სიბრძნე, როგორც აი ჭკუა, გონება, როგორც აი მშობლები რო გვასწავლიან რაღაცას და ჩვენ რომ არ ვუჯერებთ, მაგრამ ეს არის ცოდნა შეძენილი თქვენი გამოცდილებებიდან, ეს ტკივილი, სულის და გულის ტკივილიდან. აი ცხოვრებისეული გაკვეთილები გესმით? აი თქვენ ამ გაკვეთილებით ცხოვრობთ. აბა ნახოთ როგორ ხედავს იმ სიტუაციას, რა სიტუაციაში იმყოფებით. სიტუაცია რაღაც ჩაგედილობა. ძალიან თვითკონტროლს უწესებთ თქვენ თავს, რომ ზედმეტი რამე არ თქვათ, რამე არ მოიმოქმედოთ. ნახოთ აბა ვისგან მოდის ეს სიტუაცია, ვისგან მოდის? რომელი ვინც გინელებთ აი ასეთ ცხოვრებას. ეს მამაკაცია. მამაკაცია ჩემო კარგო და იცით რა არის, აქ ჩანხართ თქვენ, ძალიან შვიდი ბუნების, ძალიან წყნარი ბუნების და საერთოდ ზოგადად ასეთი ხართ, მაგრამ ცხოვრებამ ამოგაღებინათ ხმა და ცხოვრებამ გამოგაყოჩაღათ, ასე ვთქვათ. და იცით რა არის, ეხლანდელი სიტუაცია ისე ჩანს, რომ თქვენ რაღაცას ითმენთ, რაღაცას გაჩუმებული ხართ, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ გაქვთ. ვნახოთ აბა, ესე იგი ამ ადამიანს რა უნდა თქვენგან, როგორი განწყობით არის თქვენს მიმართ, როგორი განწყობით არის. ეს ადამიანი თქვენ რაღაც გიწესებთ, შეზღუდვებს, თქვენ გინდათ მეტი თავისუფლება, მაგრამ ამ ადამიანისგან მოდის რაღაცა შეზღუდვები. ვნახოთ აბა თქვენ რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ დააღწიოთ თავი ამ შეზღუდვებს. დროის ფაქტორია ჩემო კარგო, ყველაფერი წავა წარსულში, აი ეს თქვენი სიტუაცია, ის რაღაცა რაც დისკომფორტს გიქმნით, თქვენი სულიერი მომწიფება ჩანს, თქვენი მენტალური მომწიფება ჩანს და ყველაფერი კარგად იქნება წარსული, რომელიც ასოცირდება ზოგადად მთვარესთან და ცნობიერებასთან.
თქვენს თავზე გამარჯვება, თქვენ იწრთობით, აი ამ სულიერ ტკივილში იწრთობით. აბა ნახოთ თქვენი მომავალი როგორ ხედავს. თქვენი ფიქრი ჩანს, თქვენი ჩაღრმავება ჩანს აი ამ სიტუაციაში, მდუმარეთ, თავარი არკანია მოვიდა, სიტუაციის შეცვლა ჩანს, სიმშვიდისკენ, სიმყუდროვისკენ, უფრო მეტი ბედნიერებისკენ, საკუთარ თავში ჩაღრმავებისკენ და საკუთარი თავის შეცნობისკენ. აი ნახეთ, როიტყვიან აი მთელი რაღაცაი ტკივნეულის საკითხები რჩება წარსულში, აქაც მეორე მთვარე, მთვარე და მთვარე. და თქვენ ახლა ფიქრობთ ისევ წარსულზე, კიდე ვერ გამოდიხართ ამ წარსულიდან. აი აქ უკვე მეტი სიფრთხილე გმართებთ, ჩემოკარგო, ვინაიდან თქვენ როგორც აი რაღაც ბუნებრივი სიბრძნე გაქვთ, ესეთი ძალიან თანდაყოლილი ბუნებრივი სიბრძნე, აუცილებლად უნდა მოახერხო თქვენ წარსულიდან გამოსვლა და უკეთესი მომავლის შექმნაზე უნდა იფიქროთ. აბა ნახოთ ახლა თქვენი მომავალი როგორ ხედავს თქვენს მომავალს. თავგადასავალი ჩანს, ესეთი თავგადასავალი შეიძლება ითქვას იმდენად ხართ ბედნიერებისგან, აი ესეთ თავურ დახვეული, რომ აი ამ სიტუაციიდან გამოდიხართ, აი ამ გამოუვალი სიტუაციიდან. ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ სიტუაცია, რომელსაც ვერაფერს ვერ უხერხებთ, ხო? თვითონ დრო დაალაგებს ყველაფერს ამ სიტუაციასაც, დრო მოუღებს ბოლოს. მაგრამ რაშია საქმე, თქვენ იგრძნობთ თავს რა მარტოდ ცალკე აი ამ სიტუაციიდან და დგამთ ძალიან მიამიტურდა ძალიან ბავშვურ ნაბიჯებს, გამოუცდელ ნაბიჯებს, თუმცა გამოცდილება უკვე მიღებული გაქვთ თქვენ. მაგრამ იმდენად ხართ მონატრებული ამ თავისუფლებას, იმდენად ხართ მონატრებული, რომ შეიძლება გადადგათ ესეთი რაღაც მცდარი ნაბიჯი, რაღაცა მოგეჩვენოთ ძალიან ლამაზად, ძალიან მომხიბლავად და გადადგათ ესეთი ნაბიჯი. მოდით, რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი? ეს ნაბიჯი იქნება თქვენი ერთგვარი დამტკიცება იმისა, რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენ შეგიძლიათ ხმის ამოღება, თქვენ შეგიძლიათ დამოუკიდებლად ნაბიჯის გადადგმა. ეს არის მეამბოხე ადამიანის სული, მეამბოხე ადამიანის სული, რომელიც იბრძვის თავისი თავისუფლებისთვის, გესმით, თავისი თავისუფლებისთვის. და აქ ჩანს ძალიან მე ისა სიფრთხილე გამოიჩინეთ, ჩემო კარგო, აქ ძალიან ზედმეტი არ მოგივიდეთ განთავისუფლება, ასე ვთქვათ, სულის თავისუფლების, აი შეგრძნებებში ყოფნა. ეს იქნება რაღაც ბედნიერების ეიფორიაში ყოფნა. აი ნახეთ, ამოდის კიდევ აი ესეთი რაღაცა, ბედნიერების ეიფორიაში ყოფნა. ზედმეტობისგან ფრთხილად იყავით, ხიბლში არ ჩავარდეთ და ზომიერება დაიცავით. თქვენს მომავალს როგორ ხედავს ოშო ცენტარო? ისევ და ისევ მეორე მიამიტი ადამიანის, მაგრამ სუფთა ადამიანის, გესმით, სუფთა ადამიანის ნაბიჯები ჩანს. ეს ისეთი ადამიანია, რომელსაც არაერთხელ გადაულიან, გადმოულიან, გულსატკენენ, ზურგს უკან ლანძღავენ, მაგრამ მას ყველა უყვარს, მაინც მას არავინ არ ზულს. სამაგეროდ ამ ადამიანთან სამყარო დგას ძალიან ახლოს, მას სამყარო იცავს და მეტი სხვა არც არის საჭირო, ხო? თავარია სამყარო და ღმერთი იდგეს ჩვენს გვერდით, თორე დანარჩენი ყველაფერს ვაჯობებ და ყველაფერს მოვოვლით, რომ იტყვენ აი ამ ჩვენი ღვთის თანადგომით. კეთილშობილი ადამიანი, აი ეს კეთილი, გულკეთილი ადამიანი, რომელსაც თავისი მტერიც კი უყვარს, არის გაძლიერებული აი ესე ღვთისმიერი, ღვთისმიერი რაღაცა აი ძალებისგან. ხო, აი ეს იყო პირველი ვარიანტი და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, სიტუაცია, რომელსაც ვერაფერს ვერ უხერხებთ. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი, რას გვეტყვის მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი რას გვეტყვის? მეორე ვარიანტისთვის სიტუაცია, რომელსაც ვერაფერს ვერ უხერხებთ. აბა ნახოთ მეორე ვარიანტი როგორ მოუხერხებს სიტუაციას და როგორ დააღწევს თავს. აბა ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ, აი ეხლა როგორ ხედავთ, ეხლა როგორ ხედავთ, ნახოთ აბა.
უია გამოვიდა ეს. როგორ გხედავთ თქვენ, თქვენ ცხოვრებაში რაღაც ცვლილებების პერიოდია, რაღაცებს აცნობიერებთ, გინდათ რომ ახლიდან დაიწყოთ ცხოვრება, თუმცა ამაში ხელს გიშლით სიტუაცია ან ადამიანი, რომელიც ძალიან მშვენივრად გაძლევთ, აი манипуляციას ახდენს თქვენს, манипуляციას. თქვენ ხართ მასზე დამოკიდებული. აი თითქოს შემოზრდილია თქვენში. თითქოს შემოზრდილია თქვენში და ის მის გარეშეც ვერ ხართ თითქოს. მის გარეშეც ვერ ხართ და ისიც აი ამით ისარგებლობს. და იცით რა არის რა მინდა გითხრათ, დროულად დააღწიეთ თავი ამ სიტუაციას. დროულად დააღწიეთ თავი, თორემ თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ მსხვერპლი. ბოლომდე ვერ აიტანთ ამ სიტუაციაში ყოფნას. უნდა იფიქროთ დროულად აქედან თავის დაღწევა. აბა ვნახოთ სიტუაცია, რომელიც თქვენზე აი ესე მუშაობს. აუცილებლად აი აქაც ჩანს გაშვება, თქვენ უნდა გაუშვათ თქვენგან ეს სიტუაცია. ამისთვის ფიქრობთ. ფიქრობთ უკვე როგორ მოიქცეთ. მეოცე არკანი, მთავარი არკანი ამოვიდა, სიტუაცია ჩანს თქვენ ცხოვრებაში. სიტუაცია. აი ეს და ეს აცნობიერებთ თქვენს მდგომარეობას. და ხართ რაღაცნაირად მარტო ილუზიებში ხართ, თითქოს არაფრის გაკეთება არ შეგიძლიათ. სანამ ცოცხლები ვართ, ყველაფრის გაკეთებაც შეგვიძლია, ჩემოკარგო. უბრალოდ უნდა გაბედოთ, უნდა იაქტიუროთ, უნდა იმოქმედოთ. თუ არ იმოქმედებთ, თუ არ მოინდომებთ, არაფერი არ მოხდება და ჩარჩებით ისევ იმ სიტუაციაში და მოგიწევთ მრავალი წელი მოთფენა იმისი. ხო, და ვნახოთ, ესე იგი მომავალს როგორ ხედავს თქვენსას, თქვენს მომავალს, რაღაცა მთავრდება, აი სიტუაცია გინდათ, არ გინდათ, უნდა დამთავრდეს. ყველა ვარიანტი მთავრდება. აი ნახეთ, მთავარი არკანი. მთავარი არკანები ზოგადად დასტაში არის, როგორც სიტუაციები. ცვლილება. აი 1 2 3 აი კიდევ ეს თქვენ ცხოვრებაში რაღაც ცვლილებების პერიოდი რომ არის, აი ესეც გამოჩნდა და რომ თავდება აი ეს თქვენი, ასე ვთქვათ, ვიღაცის და რაღაცა სიტუაციების მხრიდან თქვენი манипуляция, გამოყენება და თქვენ ამ ყველაფერს უშვებთ თქვენი ცხოვრებიდან. გადის უფრო სწორად. და ვნახოთ, აბა ახლო მომავალს როგორ ხედავს, აბა ვნახოთ. ახლო მომავალი, ესე იგი, იმდენად ხართ თქვენ აი დაწყნარებული, დამშვიდებული, რომ მზად ხართ, რა ყველაფერი მიიღოთ. იმდენად აი ემოციურად განთავისუფლებული ჩანხართ გესმით მომავალში. რაღაც ახლო მომავალში ემოციურად განთავისუფლებული და აქ ჩანს მიმღებლობა. ეს არის როცა მზად ხართ, აი ბედნიერება, სული სიმშვიდე გესმით, სული სიმშვიდე და სამყაროზე ხართ მინდობილი. ვნახოთ სამყაროსთან მინდობილი რო ხართ, სამყარო როგორ დაგიდგება თქვენდით. აი აქ ჩანს ესეთი შედარება. თქვენ ახდენთ შედარებას სხვასა და თქვენ შორის, რომ ის ისია, თქვენ ასე ხართ. აი ნახეთ, აქვე ამოვიდა თქვენი ბედნიერება, ჰარმონია, სამყაროსთან ჰარმონია, ჩემო კარგო. ის ისე რომ არის და თქვენ ასე რომ ხართ, იმას ის ცხოვრების ხაზი აქვს, ის იმ ცხოვრების ხაზზე დგას, თქვენ ამ ცხოვრების ხაზზე, ხო? აი თქვენთვის ეს არის საჭირო, რასაც გადიხართ თქვენი სულის განვითარებისთვის. ეს გზა არის საჭირო და თქვენ აღწევთ კიდევაც აი ამ ნახატ, ნახეთ სულიერ ჰარმონიას. ჰარმონიას ძალიან მიყვარს ეს არკანი ზოგადად. და ვნახოთ თქვენი მომავალი, ვნახოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი უკვე დგება თქვენ ცხოვრებაში დრო, როცა აი არღვევთ აი ამ ბორკილებს, ამ შებოჭილობას, ყველაფერს რაც იყო აი ამ წლების მანძილზე თქვენში ჩაგუბებული, ჩაგროვებული
და ეცეთ რა არის ერთგვარი შვება ეს გესმით, აი როგორც ვულკანი რო ამოფეთქავს ხო, ამოხეთქავს და ამოდის ლავა და მთელი შიგთავსი ხო რაც არის დედამიწის გულიდან, აი ისეთი მდგომარეობა ჩანს აქ თქვენგან, თქვენ გამონთავისუფლება ჩანს, გამონთავისუფლება გესმით, შვებით, შვებით გამონთავისუფლება. ასე რომ შემოკარგებო, ესე იგი ჩვენი საუბარი დღეს სიტუაცია, რომელსაც ვერაფერს ვერ უხერხებთ, ყველაფერსაც მოევლება, ყველაფერს მოევლება. მთავარია მოინდომოთ და თავი არ წაუხაროთ, როგორც აი აქ ჩანს. ნახეთ, როგორც აი აქ ჩანს, აი ეს ადამიანი, რომელიც არის თავწახრილი და ტვირთად აზის ეს ვიღაცა ტუტუცი, რომელიც თავს აძლევს უფლებას და თქვენ ასეთ მანიპულაციას ახდენს თქვენზე და ასეთ ექსპლუატაციას. Ну, შეიძლება ადამიანიც იყოს და შეიძლება რაღაცა სიტუაცია იყოს, გესმით, სიტუაცია. ძალიან რაღაც უსარგებლო სიტუაცია, რომელიც ყოველ შემთხვევაში გხლით, გფიტავთ. გესმით, ეს თქვენთვის არის ტვირთი, ტვირთი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ, რომლისგანაც შეგიძლიათ განთავისუფლდეთ, გესმით, იმიტომ რომ აი აქ ჩანს თქვენი განთავისუფლება. თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ უნდა გაძლიერდეთ და მიაღწევთ ყველაფერს სულის და აი გადაირჩენთ, მოკლედ, თქვენ სულს, თქვენ სხეულს, თქვენ ცხოვრებას გადაირჩენთ. მთავარია იყოს სურვილი, რწმენა, იმედი. და ყველაფერი კარგად იქნება. აი ეს არის მეორე ვარიანტი შემოკარგებულ და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, სიტუაცია, რომელსაც ვერაფერს ვერ უხერხებთ. ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა, მართალია, ეხლა ვერ გრძნობთ თავს კარგად, მაგრამ თქვენი ძალისხმევით და ტაროს აი ამ რჩევების საფუძველზე იმედია, რომ თქვენ თავში მონახავთ ძალებს და გაინთავისუფლებთ თავს აი ამ რაღაც აი ესეთი გამოუვალი მდგომარეობიდან, გამოუვალი სიტუაციიდან. მოქმედება, მოქმედება, მოქმედება და აზროვნება და აზროვნება. ადამიანს გონება იმისთვის აქვს, რომ ვიაზროვნოთ და ვუშველოთ ჩვენს თავს ფიზიკურად, ჩვენს სულის ტაძარს, ჩვენს სხეულს, ხო? გადავარჩინოთ ჩვენი თავი. ეს არის ცხოვრება. ეს არის სამყაროს არ უყვარს სუსტი არსებები, ცხოველიდან დაწყებული, წერით დამთავრებული. სუსტი ადამიანები და სუსტი არსებები ვერ ახერხებენ თავის გატანას და ამიტომ ვიღოთ ძლიერები, ხო? გავუფრთხილდეთ ჩვენს თავს. განვითარდეთ მენტალურად. როგორ ვილოცოთ, მადლობა უთხრათ სამყაროს ყოველი დღისთვის, მადლობა უთხრათ სამყაროს ყოველი განსასწელისთვის, რომელზედაც ჩვენ ვწავლობთ და რომელზედაც ჩვენ ვითარდებით და ვბრძენდებით, ასე ვთქვათ, და ვწავლობთ სიარულს, ხო? ერთგვარ ცხოვრების ულგზაზე სიარულს ვწავლობთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი თემა. სიტუაცია, გამოუვალი სიტუაციიდან გამოსვლის შესახებ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააწკაპეთ ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღებაში, მიღებისთვის, ტაროსთვის არის აუცილებელი და ტაროს არხისთვის. ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციო, ეს არის ძალიან დიდი წამახალისებელი ჩემთვის, რომ სულ უფრო და უფრო რაღაცა საინტერესო თემებზე გავშალოთ ტარო საჯარო და მოგაწოდოთ აი ეს ინფორმაცია. მადლობთ, რომ მიყურეთ, მადლობთ, რომ მომისმინეთ. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც. 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და გავშალოთ ტარო თქვენს თქვენი შეკითხების საფუძველზე. მე ჩავეკითხები, რა თქმა უნდა, და ასე ერთობლივად რაღაცა ინფორმაციას მოგაწოდებთ, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ ბევრი რამის გარკვევაში. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაძლიერებული, გაფრთხილებული და შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.